იცის თუ არა სალომე ზურაბიშვილმა მეგობარი ქვეყნების ლიდერებთან შეხვედრის პროტოკოლი. Ირკვევა რომ პრეზიდენტს სომხეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა სურდა, თუმცა მისი ვიზიტის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. ამის შესახებ ზურაბიშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა და წუხს რომ მას ფაშინიანის მასპინძლობის შესაძლებლობა არ მიეცა. თამარ შარიქაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. თამარ, რას წერს საქართველოს პრეზიდენტი? Როგორც სალომე ზურაბიშვილი განაწყენებულია მიზეზი სომხეთის პრემიერ-მინისტრთან ვერ შეხვედრა. პრეზიდენტმა ეს პოზიცია სოციალურ ქსელში დააფიქსირა და თქვა, რომ სამწუხაროდ მას არ მიეცა საშუალება ემასპინძლა მეგობარი ქვეყნის ლიდერისთვის. მეტიც, სალომე ზურაბიშვილი საკუთარ განცხადებაშივე განმარტავს, რომ ის მიესალმება ნიკოლ ფაშინიანის ვიზიტს საქართველოში, თუმცა ამ სტუმრობის შესახებ მას ინფორმაცია არ ჰქონდა. საქართველოს პრეზიდენტი მიესალმება ქვეყანაში სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ვიზიტს, თუმცა სამწუხაროა, რომ პრეზიდენტს არ ეძლევა შესაძლებლობა შეხვდეს და სათანადოდ უმასპინძლოს მეგობარი ქვეყნების ლიდერებს საქართველოში ვიზიტის ფარგლებში. ასევე სამწუხაროდ აღსანიშნავია ისიც, რომ შესაბამისი უწყებების მხრიდან არ ხდება პრეზიდენტის ინფორმირება ქვეყანაში დაგეგმილი მაღალი რანგის ვიზიტების, შეხვედრებისა თუ ღონისძიებების შესახებ. მაღალი თანამდებობის პირებს შორის ჯანსაღი ურთიერთობის არქონაზე საუბრობს ოპოზიციის ნაწილი, თუმცა პატა მანჯგალაძე ამბობს იმასაც, რომ სალომე ზურაბიშვილისთვის მაინც არაფერი შეიცვლებოდა მას, რომ ფაშინიანის საქართველოში ვიზიტის შესახებ წინასწარ სცოდნოდა. ნაციონალური მოძრაობა კი პრეზიდენტის განაწყენებულ პოზიციაში საკუთარ ინტერესებს ატარებს და ამბობს, რომ დროა ზურაბიშვილმა იმედგაცრუებაზე საუბარს თავი დაანებოს, ხმედითი ნაბიჯები გადადგეს და მიხეილ სააკაშვილი შეიწყალოს. Măgal tându-i spirep, șoris, ca să cartolos, ulismo prezident, premier-ministru, parlamentul starușdomares, asistent, prezident Maricis, să hăm tripodonis spirul piri, cei ani mezobol nici am odistat, are acum să am și să informația magram. Nu rom să nu dar șeitsul a budar să bita harbici magram, rolul eticheta protocolia, este tirom da ați numărul xolme prezident. Salome Zurabishvili măduivat ați xadebs rom imed gătșuie bulia, xelis plebi să amatu gătăți patilele bita amusobașii, ari xenebs constituțiul pleva muslebos, ari xelebs politpativa Mixel Saakashvili, amitom prezident ma unde șetșcuitos imed gătșuie bebs, sau barita gădăudesc medebs. Salome Zurabishvilis განაწყენება გაუგებარია მართველი პარტიისთვის. ქართულოცნებაში განმარტავენ, რომ შეხვედრები დადგენილი სამთავრობო წესის თანახმად შედგა. პრეზიდენტს პროტოკოლს ახსენებენ და ამბობენ, რომ ეს ვიზიტი საქართველოს სომხეთის ეკონომიკური კომისიის მორიგი შეხვედრა იყო, რომელსაც პრემიერ-მინისტრები ხელმძღვანელობდნენ და სადაც მთავრობის წევრები მონაწილეობდნენ. სახელმწიფო გუნდის შეფასებით მათთვის ლოგიკურია, როდესაც ხელისუფლება ცდილობს ზურაბიშვილთან თანამშრომლობა არ შედგეს. Თვითონ ზურაბიშვილმაც გადასარევად იცის, რომ ის აბსოლუტურად არაფერ შუაში იყო ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, ამ ვიზიტთან დაკავშირებით და იცის ასევე ისიც, რომ რეალურად მხოლოდ და მხოლოდ არის ხელი შეშლისთვის თუ გამოიყენება. ზურაბიშვილმა თვითონ მოისპო შესაძლებლობა, რომ რეალურად კონსტრუქციული წვლილი შემტანილყოფილიყო ამ პროცესებში. მიიყვანა ყველაფერი, მათ შორის შეუთანხმებელი ნაბიჯებით, გახსოვთ თქვენ ეს იყო ალბათ მთავარი ფაქტორი, შეუთანხმებელი ნაბიჯებით რეალურად მდგომარეობა იქამდე, რომ აუცილებელი გახდა იმპიჩმენტის პროცედურის ამოწყება. მას შემდეგ, რაც ეს იმპიჩმენტის პროცედურა დასრულდა, ფორმალურად არაშედეგიანად, მაგრამ შინაარსობრივად, რა თქმა უნდა, ეს იყო შედეგის მომტანი და მე პირადად აბსოლუტურად ლოგიკურად თანმიმდევრული მგონია, რა თქმა უნდა, ხელისუფლების დამოკიდებულება, როდესაც ის ზურაბიშვილთან თანამშრომლობას ცდილობს, რომ არ შედგეს ასეთ თანამშრომლობა. ეს გახდათ მორიგი საქართველოს სასომხეთის ეკონომიკური კომისიის შეხვედრა, ამ პლატფორმას ხელმძღვანელობენ პრემიერ-მინისტრები და მონაწილეობენ მთავრობის წევრები. შესაბამისად, ყველაფერი მოხდა დადგენილი წესის და აღნიშნული პლატფორმის წესის შესაბამისად და ბუნებრივია სამთავრობო პროტოკოლის თანახმად. Დღეს საქართველოს პრეზიდენტი ბოდბეს სტუმრობდა. Რა თქმა უნდა, დავინტერესდით, როგორ განმარტავდა თავად დადგენილ პროტოკოლს და მისაღებია თუ არა ის განმარტებები, რომელიც მისი მისამართით გაკეთდა. თუმცა სალომე ზურაბიშვილი ჟურნალისტებთან მხოლოდ ნინოობის მილოცვით შემოიფარგლა. Adloba პირდაპირ ეთერში თამარ შარიქაძე საუბრობდა.